მომხმარებლის მიერ ბინის შერჩევის და ყიდვის შესახებ გადაწყვეტილების მიღების პროცესზე ბევრი ფაქტორი მოქმედებს. ბინის ადგილმდებარეობა, ფართი, კვადრატული მეტრის ფასი, ჩაბარების კონდიცია და რა თქმა უნდა ის თუ როგორ გადახდის პირობებს და მექანიზმებს თავაზობს დეველოპერული კომპანია. შეუძლია თუ არა მომხმარებელს ანგარიშწორებისას ისარგებლოს მოქნილი შიდა განმოდების პირობებით. ხელმისაწვდომია თუ არა იპოთეკური სესხის პროდუქტი. და ვრცელდება თუ არა დამატებითი შეღავათები, როგორიცაა ფასდაკლებები ერთიან გადახდაზე, სწორი და ინფორმირებული გადაწყვეტილების მისაღებად მომხმარებელი კარგად უნდა ერკვეოდეს გადახდის აღნიშნულ მექანიზმებში და შესაძარისი კრიტერიუმებით უნდა ახდენდეს კონკურენტული შეთავაზებების დადარებას. გამარჯობა. დღეს დეველოპერულ ბაზარზე სურათი საინტერესოდ არის შეცვლილი. თუ ადრე დეველოპერები მომხმარებელს განსხვავებულ განმოდების პირობებს თავაზობდნენ პრემიუმ და ეკონომ კლასის პროექტებში, კერძოდ კი პრემიუმ კლასის მომხმარებელს მინიმუმ 20%-იანი პირველადი შენატანის გადახდა უწევდა. დარჩენილი 80%-ის დაფარვა კი მშენებლობის დასრულებამდე, დღეს დეველოპერული პროექტების უმრავლესობა 0%-იან თანამონაწილეობას და მშენებლობის დასრულებამდე ჯამური მღირებულების მხოლოდ 20-30%-ის დაფარვას თავაზობს, რაც ბინის შეძენას მნიშვნელოვნად ამარტივებს. შესაბამისად, დღეს მომხმარებლისთვის მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არა მხოლოდ კვადრატული მეტრის ღირებულება, არამედ ყოველთვიური შენატანიც გახდა, რომელიც მშენებლობის დასრულებამდე უნდა იხადოს. საინტერესოა ამ პირობებში, როგორ შეიცვალა მოთხოვნა იპოთეკური სესხის პროდუქტის მიმართ. ამ საკითხებზე გადაცემის სტუმართან, საქართველოს ბანკის პრემიალური საცალო საბანკო მიმართულების ალტერნატიული გაყიდვების სამსახურის უფროსთან ანა ბუიანოვასთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით ანა, მადლობა სტუმრობისთვის და პირველი ჩვენი კითხვა იქნება, რამდენად კონკურენტუნარიანია დღეს იპოთეკური სესხის პირობები შიდა განმოდების პირობებთან მიმართებაში და შეიცვალა თუ არა მოთხოვნა მომხმარებლის მხრიდან იპოთეკურ სესხებზე. მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. გეთანხმებით, რომ გარკვეულწილად დღეს უკვე ძალიან ბევრი დეველოპერი თავაზობს მომხმარებელს მათზე თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მორგებულ პირობებს, ხო, რომელსაც ქვია იგივე 0%-იანი შიდა განმადება, 0%-იანი თანამონაწილეობით და ასე შემდეგ. მათ შორის იგივე პრემიალური ტიპის პროექტებშიც ძალიან აქტუალური გახდა ეს საკითხი და პრინციპში თუ გადავხედავთ ალბათ გალტენთაგარტის ბოლო მონაცემებს, აი შემოდგომის მონაცემებით, რეალურად ხედავთ, რომ მოთხოვნა ბაზარზე ნარჩუნდება, მაგრამ ეს ყველაფერი არის გამოწვეული იქედან, რომ კონკურენცია არის ბაზარზე ძალიან გაზრდილი, ხო? შესაბამისად, სწორედ ამ კონკურენტული გარემოდან გამომდინარე, თითოეული დეველოპერი უკვე ცდილობს, რომ მომხმარებლებზე მაქსიმალურად მათზე მორგებული პირობები შესთავაზოს. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, გამოწვევად არ არის, ესე ვთქვათ, გამოწვევად ვერ ვიღებთ ბანკისთვის, გამომდინარე იქედან, რომ საბოლოო ჯამში მომხმარებლები, რომლებიც შიდა განმოდებით სარგებლობენ, მათი უმეტესი ნაწილი გადმოდის უკვე პროექტის დასრულების ბოლოსთვის, უკვე გადმოდის საბანკო პროდუქტზე, ანუ იპოთეკურ სესხზე. შესაბამისად, ეს მომართვიანობა თავისთავად ბინების გაყიდვების დასთან ერთად, რა თქმა უნდა, იმატებს. თუმცა ამას დავამატებდი იმასაც, რომ მომხმარებლები დროთა განმავლობაში, რაც უფრო გადის დრო, უფრო და უფრო გათვითცნობიერებულები არიან სხვადასხვა საკითხში, მათ შორის სწორად როგორ უნდა შეარჩიონ უძრავი ქონება, ამასთან რა უფრო უპირატესია მათთვის, ხო, შიდა განმოდებით სარგებლობა თუ ერთიანი იგივე იპოთეკური სესხით სარგებლობა. ამიტომ მომართვიანობა მათ შორის იგივე იპოთეკურ სესხზე საწყისშივე ამ ნაწილშიც ვფიქრობთ, რომ დროთა განმავლობაში კიდევ უფრო გაიზრდება, შესაბამისად ეს კონკურენციის საკითხი თითქოს უფრო ნაკლებად იქნება, გამომდინარე იქედან, რომ საბოლოო ჯამში მაინც უმეტესი მომხმარებელი მაინც მოგმართავს ბანკს იპოთეკური სესხით სარგებლობისთვის. ანუ მიუხედავად იმისა, რომ თუ ვთქვათ ბანკიც იპოთეკური სესხით სარგებლობისას მომხმარებელს სჭირდება დაახლოებით 20-30% და ვთქვათ დეველოპერის თავაზობს 0%-იან პირველად შენატანს. ანუ ამ პირობებში მაინც ესე ვთქვათ მისთვის იპოთეკური სესხით სარგებლობა უფრო საინტერესო რჩება. ხო, სწორედ გავიგეთ. როგორ არის, იცით, გარკვეულ პროექტებში კი, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებული არის, რა თქმა უნდა, პროექტზე და დამოკიდებული არის თუ არა კონკრეტული პროექტი ბანკის პარტნიორი დეველოპერი, ასე ვთქვათ, პარტნიორობს თუ არა დეველოპერი ბანკი ამ კონკრეტულ პროექტთან, დეველოპერთან. თუმცა იქ, სადაც 0%-იანი განმადებას თავაზობენ მომხმარებლები, ერთგვარი გამოწვევა შეიძლება შენარჩუნდეს, მაგრამ აქვე ჩვენ გვაქვს იგივე ახალი რეგულაცია, რომელიც უკვე მომხმარებლებს აქვს შესაძლებლობა, რომ დეველოპერებთან იპოთეკური სესხით ისარგებლონ მინიმალური საწყისი 10%-იანი თანამონაწილეობით. შესაბამისად, აი ესეც უკვე მეტნაკლებად აბალანსებს, ასე ვთქვათ, ბაზარს, თუმცა ერთი შეხედვით, როცა ვუყურებთ 0%-იანი შიდა განმადება, რომელიც გათვლილია, გადანაწილებულია, ხო, გარკვეულ პერიოდზე, შეიძლება გარკვეულწილად რაღაც მომხიბვლელი პროდუქტი იყოს მომხმარებლისთვის, მაგრამ რეალურად აქ უნდა შევხედოთ იმას, საბოლოო ჯამში რისი გადახდა უწევს მომხმარებელს, ხო? 0%-იანი შიდა განმადების დროს უმეტეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კვადრატული მეტრის
ღირებულება არის გაცილებით გაზრდილი, ვიდრე პირობითად იპოთეკური სასხლის სარგებლობის შემთხვევაში, ან ერთიანი გადახდის შემთხვევაში. აი, როდესაც საუბრობ მომხმარებელი გაიზარდა ამ კუთხით და უფრო მეტად გათვითცნობიერებული გახდა, სწორედ ამას გულისხმობ, რომ თითქოს უკვე არის ის ტენდენცია, რომ განსაკუთრებით ალბათ ვიტყოდი სოლოს მხარეს არის, როდესაც ძალიან აქტიურად მიმართავენ იგივე სოლო ბანკირებს თავიანთი მომხმარებლები და ცდილობენ გადათვალონ და ანგარიშონ ნახონ რა უფრო უპირატესია შესაბამისად აი აქედან გამომდინარე, როდესაც უკვე ადარებენ ერთმანეთს იპოთეკურ პროდუქტს და შიდა განვადებას, რომელიც საბოლოო ჯამში შეიძლება ცოტა უფრო მეტად სარისკო პროდუქტი იყოს გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე, მაგიდან გამომდინარე უკვე რაღაცნაირად აი ესეც ყალიბდება, რომ საწყისშივე თითქოს ჩდება ტენდენცია, რომ მომხმარებელი საწყისშივე ინტერესდება იპოთეკური სასხლით, მინიმუმ იმით ინტერესდება არის თუ არა ბანკის პარტნიორი, რომ როდესაც დასრულდება პროექტი და მივა დასასრულისკენ, შეძლებს თუ არა იპოთეკური პროგრამით სარგებლობას. აი ძალიან საინტერესო საკითხი შევახეთ. ანა, მომხმარებლების უმეტესობისთვის საფინანსო ინსტიტუტის ბანკის ჩართულობა დეველოპერულ პროექტში ერთგვარი სანდოობის ფორმირების წინაპირობა გახდა და ეს დღითიდღე უფრო და უფრო საინტერესო და აქტიური ხდება. აი რა კრიტერიუმებით ხდება დეველოპერული პროექტის შეფასება, სანამ ბანკი გადაწყვეტს მის დაფინანსებას და მხარდაჭერას და როგორ ფიქრობ, რა არის მთავარი განმაპირობებელი ამ სანდოობის მომხმარებლის თვალში? კი ბატონო, კი, მაგას ნამდვილად გეთანხმებით, რომ ბოლო პერიოდში კიდევ უფრო რაღაცნაირად მეტი სანდოობა ჩდება ბაზარზე, მაშინ როგორც კი მომხმარებელი იგებს, რომ ესა თუ ის დეველოპერი პარტნიორობს ბანკთან, ხო? ჩვენ შემთხვევაშიც რაც ყველაზე სწორად ხდება, მე ვფიქრობ მომხმარებლის მხრიდან, ეს არის რომ მაშინ როცა მომხმარებელი იწყებს გადაწყვეტილების მიღებას კონკრეტულად პროექტის შერჩევიდან დაწყებული, ასე ვთქვათ, უკვე ყიდვის პროცესში ყოველთვის ამოწმებს ბანკირთან, თანამშრომლობს თუ არა კონკრეტული დეველოპერი უკვე ბანკთან, რაც ერთგვარ სანდოობას იწვევს და ერთგვარ გარანტიას იწვევს იმისა, რომ როდესაც დასრულდება და მივა დასასრულისკენ მშენებლობა უკვე მათ აღარ ექნებათ ის დისკომფორტი, ითანამშრომლებს თუ არა, ანუ შეიძლება თუ არა იპოთეკური სასხლით სარგებლობა. ეს რა თქმა უნდა ერთგვარი გარანტია, ასე ვთქვათ, არ არის და მაგიტომ ამბობ, რომ როდესაც აი საწყისშივე იგებს მომხმარებელი, რომ ბანკი თანამშრომლობს პარტნიორობს კონკრეტულ დეველოპერთან, უმჯობესი არის რომ მაგ მომენტშივე დაიწყოს იპოთეკური პროდუქტის სარგებლობა და უკვე სწორედ შემდეგ ანუ გააგრძელოს ასე ვთქვათ პროდუქტი, ვიდრე რომ შიდა განვადებიდან. თუმცა შიდა განვადების პირობებშიც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი გადამწყვეტი სწორედ ეგ არის, სანდოობის გამომწვევიც ასე ვთქვათ სწორედ ეგ არის და მიმართვიანობას ბანკირებთან სწორედ აქედან გამომდინარე არის ძალიან მაღალი. ხო, აქ დავამატებდით იმას, რომ ტენდენცია არის ძალიან საინტერესო. თუ თქვა დაახლოებით 4-5 წლის წინ კომპანიის ძლიერ მხარეს განაპირობებდა ის, რომ ის თავისი ინვესტიციით, პირადი ინვესტიციით აშენებდა, დღეს მომხმარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, რომ ბანკის დაფინანსებით აშენებდეს, იმიტომ რომ გარკვეულ სანდოობას ხედავს კომპანიის თუ ბანკი მას ეთანამშრომლება. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გახდა. ანუ ძალიან საინტერესო იქნება, რა რჩევას მისცემდი მომხმარებელს, როგორც ბანკირი, რა უნდა გაითვალისწინოს, როდესაც გადაწყვიტას იპოთეკური სასხლით სარგებლობა, ეს ერთი და მეორე, მოდი განვიხილოთ ის შემთხვევაც, დღევანდელი ტენდენცია რაც ვახსენეთ, რომ ხშირად მომხმარებელი 0% პირველადი შენატანით იხიბლება და ვთქვათ, იწყებს დეველოპერთან ურთიერთობას განვადებით, 20%-ს ფარავს მშენებლობის დასრულებამდე და უკვე მერე ფიქრობს, ესე ვთქვათ, იპოთეკურ სასხლზე გადმოსვლას. ამ შემთხვევაში რა რისკების ქვეშ შეიძლება დადგეს მომხმარებელი და რამდენად გარანტირებულია, რომ ის იპოთეკური სასხლით სარგებლობას შეძლებს. კი ბატონო, მოდით აი ბოლო შეკითხვიდან დავიწყოთ, აი გარანტიაზე როდესაც მივდივართ. ბანკში არის ძალიან ყოველ შემთხვევაში საქართველოს ბანკში გვაქვს ძალიან ესეთი საინტერესო მომხიბლავი პროდუქტი, გარანტირებული შენაძენი, ასე ვთქვათ, გარანტირებული შენაძენი ასრულებს ერთგვარად მომხმარებლის რისკებს. და რას გულისხმობს ეს, რომ პროექტი, რომლის ფარგლებშიც თანამშრომლობს დეველოპერი კონკრეტულად ბანკთან, ამ შემთხვევაში საქართველოს ბანკთან, ხო, გარკვეულწილად აზღვევს მომხმარებლის რისკებს დაუსრულებელი მშენებლობისგან. იმ შემთხვევაში თუ კი მშენებლობის ვადები პირობითად გადაიწევს, ან რაღაც ეტაპზე მშენებლობა შეჩერდება ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში მომხმარებლის რისკი არის დაზღვეული, რაც შიდა განვადების სარგებლობის დროს, რა თქმა უნდა, მსგავსი რისკები არ არის დაზღვეული და ეს ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ცოტა ესეთი სარისკო ფაქტორი არის. მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც წეღანაც ვახსენეთ, ეს არის პარტნიორობს თუ არა ზოგადად ბანკი, ანუ მომხმარებელი, რომელიც დღეს სარგებლობს შიდა განვადებით და პირობითად 2 წლის შემდეგ მას უწევს უკვე ერთიანად
რაც დაფაროს, ხო? დავალიანება დეველოპერთან და მიმართავს ბანკს, აქ ვერანაირი გარანტია ვერ დახვდება, ასე ვთქვათ, რომ ნამდვილად ბანკის პარტნიორი დეველოპერი იქნება ესა თუ ის კომპანია და აუცილებლად შეძლებს იპოთეკური სესხით სარგებლობას. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, რჩევებს, რა რჩევები შეიძლება მივცეთ, ხო, მომხმარებლებს იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გათვითცნობიერებული გადაწყვეტილება მიიღონ. ეს არის აუცილებლად ყოველთვის, ნუ სოლო ბანკირის შემთხვევაში აუცილებლად მიმართონ თავიანთ ბანკირს და გაარკვიონ დღეს პარტნიორობს თუ არა კონკრეტული დეველოპერი ბანკთან, აქვს თუ არა შესაძლებლობა რომ ისარგებლოს სესხით, კონკრეტულად რა ტიპის სესხით სარგებლობა შეუძლია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა თუნდაც არ ვიცი, ემიგრანტებზე გავცეთ სესხები, ჩვენ შესაძლებელია რომ არარეზიდენტებმა ისარგებლონ იპოთეკური პროგრამით, მაგრამ მაგის მიღმა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მიდგომა არის, ეს არის ძალიან ხშირად მომხმარებლებს გვჭდებათ ხოლმე თითქოს დისკომფორტი, რამდენად აქვთ შესაძლებლობა რომ თუ კი არ უდასტურდებათ ასე ვთქვათ ოფიციალური შემოსავალი, ისარგებლონ იპოთეკური სესხით. რაღაცნაირად თითქოს ეს მითი მუსლირებს რომ თუ კი მე არ მაქვს ასე ვთქვათ ფიქსირებული ყოველთვიური შემოსავალი, შეიძლება ვერ ვისარგებლო იპოთეკური სესხით. ეს ასე არ არის. შესაძლებლობა არის როგორც ასე ვთქვათ შემოსავლების დადასტურებით სესხის გაცემის, ასევე ჩვენ ვეძახით ჩეკინგის გარეშე სესხის გაცემას, ეს არის გამარტივებული შემოსავლების დადასტურებით მივყვებით ჩვენ მომხმარებლებს და ეს ხდება მხოლოდ პარტნიორ დეველოპერებთან. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ხოლმე შესაძლებლობა რომ გავყვეთ პირობითად ისტორიულ გადახდებს, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი მომხმარებელი შიდა განვადების განმავლობაში, განვადების პერიოდში იხდიდა გადასახადებს, ხო? განვადების გარეშე სავარაუდოდ. რა თქმა უნდა, ბოლო 6 თვეში უნდა კონდეს გადახდილი ყოველთვიური შენატანი გაკეთებული და მაგის შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, სხვა კრიტერიუმებსაც უნდა აკმაყოფილებდეს, რომელიც აუცილებლად ბანკირთან უნდა გაიაროს თითოეულმა მომხმარებელმა, ასევე არის შესაძლებელი, რომ მომავალი გადახდებით პირობით ისარგებლოს, ასე ვთქვათ, ხო, სამომავლო გადახდებით, რაც გულისხმობს იმას, რომ სესხი დამტკიცებულია და მომხმარებელს, ასე ვთქვათ, ვაკურდებით სამი გადახდა. სამი გადახდის შემდეგ უკვე შესაძლებლობა ექნება, რომ გადმოვიდეს ოფიციალურად, ასე ვთქვათ, გახდეს კონკრეტული უძრავი ქონების მფლობელი. და ბოლოს, ქართული უძრავი ქონების ბაზარზე მომხმარებლების ძალიან დიდ წილს შეადგენენ ემიგრანტები, რომლებიც წამყვანადელს იკავებენ ზუსტად დეველოპერულ პროექტებში ბინების შეძენით. აი ამ კუთხით ბანკის ხელშეწყობა არის ძალიან საინტერესო, როგორ უწყობს ხელს ემიგრანტებს, რომ დისტანციურად მოახდინონ იპოთეკური სესხის აღება, რას უნდა აკმაყოფილებდნენ, რომ ეს პროცესი მტკივნეულოდ და საინტერესოდ და სასიამოვნოდ ჩაამთავრონ. კი ბატონო, კი, როგორც წეგან ვახსენე, ემიგრანტებს ნამდვილად აქვს შესაძლებლობა რომ ისარგებლონ იპოთეკური პროდუქტით პარტნიორ დეველოპერებთან. ამისთვის არ არის საჭირო რომ ემიგრანტები იყოფებოდნენ საქართველოში, მეცაც ვიტყვი, საქართველოს ბანკში გვაქვს შესაძლებლობა რომ ვიდეო ონბორდინგის საშუალებით გავხსნათ ანგარიში ისე რომ არ სჭირდებათ საქართველოში ჩამოსვლა, ეს ვრცელდება როგორც ემიგრანტებზე, ასევე არარეზიდენტ მომხმარებლებს და აქვე იმასაც გავუსვამ ხაზს, რომ არარეზიდენტ მომხმარებლებსაც შეუძლიათ რომ ისარგებლონ იპოთეკური პროდუქტით, ასე ვთქვათ, საქართველოს ბანკში, რაც ყველაზე მთავარი არის საქართველოს ბანკში იმდენად არის გამარტივებული პროცესი, რომ საწყისი ეტაპიდან, ასე ვთქვათ, როგორც კი ბანკირი ერთვება, როგორც კი სოლო ბანკირი ერთვება პროცესში, სანამ ბოლო ეტაპზე არ მივართ და უშუალოდ ხელმოწერა არ იქნება გასაფორმებელი, არ სჭირდება მომხმარებელს კონკრეტულად ლაუნჩში მოსვლა ან იგივე ფილიალში მისვლა, ხო? ყველაფერი პროცესი, ასე ვთქვათ, უკან იმართება მთლიანად ბანკირის მხრიდან და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება კომფორტული გარემო შევქმნათ და მომხმარებელზე ვიყოთ ორიენტირებული, რომ დავზოგოთ მათი რესურსიც, დროც და მოკლედ მაქსიმალურად კარგი გარემო შევქმნათ, არასტრესული გარემო შევქმნათ მომხმარებლებისთვის. ემიგრანტების შემთხვევაში მთავარი არის, რომ გქონდეთ გარკვეული შემოსავალი, უკვე იმ ქვეყანაში, სადაც ცხოვრობენ და უკვე აქ შესაძლებელი იქნება, რომ დაისტარტოს, ასე ვთქვათ, იპოთეკური განაცხადის პროცესი. მადლობა, ანა.